Arras pikrobs adglobovit tmartobobis gaukhmebasan dakavshirebit. Una iqves erteti Anisa, Anis an khalakis meri an kide gamgeoba. Gamgeveli. Da tkveni azit tsxatelebis problemebi unda moagvaros adglobrimat tmartobobam tu tsentralurma. Adglobrima to tan tvade ekhmara raqvian. Tsentraluri ra vitsi mi tsotovo sheileba. ჩემი აზრით თვითმართველობა არ უნდა გაუქმდეს და ცხოვრების ჯობია რომ ცხეთაში იყოს ისევ თვითმართველობის გადაწყვეტილი რომ ხალხისთვის ართული იქნება თბილისში სიარული და ესე ცხეთაში ჯობია რომ აქ იყოს რა გვაგვაროს ადგილობრივ მთავრობამ ვიდრე გადაეცეს ქალაქს ჩემი აზრი ესეთია რა ვახსენე გარკვეული არ ვარ მაგრამ ჩემი აზრით ცხეთაში არ მაგრამ თვითმართველობის გაუქმებასთან დაკავშირებით რას ფიქრობ? არ ვიცი, მენენი არ. არის გაგაური. მადლობა. ძმაგათ დაეცეთ ამას თავობას. არაფერი ამბობს. პრობლემები მცხეთაში. შეთან უნდა გადაწყვიტოს. შეთან უნდა გადაწყვიტოს თუ ცენტრალურ მასში. შეთან. შეთან ხოლმე. შეიძლება მცხეთაში ჯობია რომ იყოს. სად ვერბინო მე თბილისში? მე პენსიონერმა ხალბაკეთით ვერბინო, მე რა სად იქნება იქ? Проблема в цветаше онда дарчес ту онда могуарда центральной хелисклебис мне. Ренаират комфортуло твицроб талс цветаше гвеколебо фитмер пребода. А თქვენი აზრით ცხეთის ბიუჯეტი ცხეთამ უნდა განაგოს თუ ცენტრალურმა ხელისუფლებამ და როგორ ჯობია ქალაქის პრობლემები ქალაქში დარჩეს? რა თქმა უნდა ცხეთაში უნდა დარჩეს ცხეთის პრობლემები. ცხეთა არის ისტორიული ქალაქი და თავისი მეობა არ უნდა დააკარგიონ. მოსახლეობა სჭირდება თავისი კუთხე, თავისი იოლათმისასვლელი ადგილი და ცხეთაში ცხეთა მოსახლეობა რატომ არ დაუჭერს თბილისში და რატომ უნდა იწვალოს მაგალითად. თორსა რომ შეუძლია ახლა გვაგვაროს თავის პრობლემები. ცხეთის თვითმართველობა უნდა გაუქმდეს და ერთიანი ბიუჯეტი უნდა იყოს, იმიტომ რომ ვერ აგვარებს ცხეთის პრობლემები და ეთესი იქნება თბილისიდან მიმართებოდეს. პრობლემები აქვს, ძალიან დიდი პრობლემები აქვს და ჩვენი პრობლემები მცხეთელებმა ჩვენვე უნდა გამოვასწოროთ ადგილობრივ თვითმართველობასთან ერთად. მე კი პრობლემა ხა ახერი არ დიდი მიკრობა მაგას მე მაგათა ვარ ვარ. ეს რო ადგილობრივი მოვნა გადაწყვეტოს იმიტომ რომ თვითონ არიან ცხეთელები ადგილზე არიან და ხედავენ ცხეთის პრობლემებს უკეთ ვიდრე თბილისელები დაინახავენ მაგალითად. რა თქმა უნდა ადგილობრივი საერთოდ გასაკვირია არა საფრანგან და მოხდეს ასეთი სარაპიო შეკრებები თუბია რომ ცხეთას უფრო მეტად იმიტომ რომ უფრო სხვა ადგილობრივების გასარჩევია რა თქმა უნდა მცხეთელებმა უნდა მოაგვარონ და მცხეთელში უნდა დარჩეს პრობლემები. ანუ მცხეთელებმა უნდა გადაწყვიტოს აქ არსებული პრობლემა და არა თბილისმა და ასე შემდეგ. ხო მისაღებია ადგილობრივი მართველობით რომ გადაწყდეს. ხალხისთვის ესე უფრო ჯობესი იქნება, მისაღები იქნება, იმიტომ ადგილობრივი მთავრობა უფრო იცის ადგილობრივი ხალხის მოსახლეობის გასაჭირი და საერთოდ პრობლემა აქვს.